Moje sa otme korobot, nesme sa dať voliť morgy video, teda trečo, teda od tete a furt tam ašot. Dnes nemohol cajn trečo video, kde nemohol gavom dine reiky, ten rom, dnes vec tebi tu matar veľi gavači o toho, modde by sa šo alebi tam konkretúli šem tchovis tvis, ráha cep da uchne, konkretúli dapr kolebez dom, nachod rogor gada lachos, mám dapr kolebez matar veľi. Dnes čo ni transporti ich neba, Frank neis man kanam, romel sa cachali zala auks, anu inde ať strapi aris ro, tare bársky gíc, eur segreve še udzli, aro sa dracel kada varde savi, taj nachet, sami, ori, erti. Voilà. Ეს გოჭი გოჭუნა აქ ადგას, მაგრამ არ გვაინტერესებს ეგ. Და ესეც ჩვენი მატარებელი, ჩვენი დღეს ექსპერიმენტის წყარო იქნება დღეს მატარებელი. Yes. Მოგეთ დავიწყოთ ახლა რაღაცები დასპაუნება და როგორც გდავასპაუნებ, ეგრევე დაგიბრუნდებით. Let's see. Მოდით დავიწყოთ ჯერ მანქანების დასპაუნება და ნახოთ მანქანებთან დაკავშირებით რას იძლევს ჩვენი მატარებელი. მაგალითად, დავასპაუნოთ არა ობჯექტებიდან, არა vehicles და რავი, რა მანქანა. I don't know. Давай, ისინი. Let's go. დავასპაუნოთ ეს მანქანები და ნახოთ რა მოხდება. ალბათ საინტერესო იქნება. 1 2 3 4 5 6 7 8 ეგ არის. ეხლა დავუდოთ მატარებელს და ნახოთ რა მოხდება. საინტერესო იქნება ძალიან. მატარებელი მოდის ხალხო. The train is coming. მატარებელი მოდის. ეს მანქანები არ გაქრეს, კაცო არ დავიღო. ეგ არის, მოდის მატარებელი, აგე? მოდის. მოგუგუნებს. ნახოთ აბა რა მოხდება. იმედი მაქვს საინტერესო იქნება რა მოხდება. წარმოდგენა არ მაქვს რა მოხდება. Ну, არ ვიცი, შეიძლება გააჩევ, შეიძლება არა, ნახდეთ, არ ვიცი. ამდენი მანქანა კი მეცოდება, მაგრამ არ ვიცი რა მოხდება. Уарха таопчи. What the hell? О, მანქანები დაშალა ნაწილებად. აი მანქანას ნახეთ რა შეს. ნახეთ, მინა მატორი უჩანს კაპოტი მოძრა. იმენა ამას ვაფშე კარები აქვს მოძრალი, ანუ ხო, მანქანები მატარებელს ვერ აჩერებს. ეს არის უკვე გადაწყვეტილი თემა. ეხლა ცოტა სხვა რამის გაკეთება. ჯერ ესენი წავშალო, ამის წასაც ცოტა ჩალიჭიკი უნდა, მაგრამ არა უშავს, უცებ ვიზავ, უცებ. მეორე მატარებელი მოდის, მეგონი უკვე. მოდით, შემდეგ იყოს ტანკი, იმედი მაქვს საინტერესო იქნება. ტანკი ნაღდათ არ ვიცი, რამის შეუცვლის, არ შეუცვლის, ნაღდათ არ ვიცი, სერვისებში უნდა იყოს წესით და რიგით. ტანკები, ან მოდით ავტობუსით ვცადოთ. Tu ara, odi tanki utsadot. Let's see. Ara ikos autobus. Вообще да есть утсадот, ай, заинтересо ძალიან. Окей. Чтота ещё даваყენოთ. Эс самоот диди ის არის, как бы, ძიმე трейлერი არის, ასე რომ заинтересо იქნება. Რამოდენიმე ცალი დავყაროთ. დიდი ყურადღებას მომიაქცევთ, რამდენი ცალი იქნება. Рави, самоот ბევრი არის, მეგონი 10 ცალზე მეტი არის დაჟე. Да, დაველოდეთ ახლა მატარებელს. ყველაზე მთავარი თემა ეგ არის. Вообще да ახედან უყურებ, უფრო ის იქნება, как бы, ანუ საინტერესო იქნება ესე რა, ანუ ყველა მხრიდან და ეგ არის, კაკნას მატარებელს მოდი, საინტერესო იქნება რა მოხდება. აუ, ეს შენ ძალიან გიჟი ტრეილერები არის. ნახეთ, მე თან ძალიან ძიმეები არის. დაბრონილი ტრეილერები არის 1 2 3 4 5 და 6 ცალი. ეი, რა პონჩი გაქრა? არ უნდა გამქრალიყო მამით. მე მგონი თვითონ ხება, მაგრამ დავიგიდოთ, არა უშვს. ი ვა თხوارღა დაო გადაყარა იმენა. What the hell? ეს ზედრო დავდო შემიძლია? არა, ოკეი. არ გამოდის ეს თემა, არა უშვს. მოკლედ, ეხა ისევ გადავიდეთ საინტერესო თემაზე, ანუ საინტერესო თემაზე, უკვე მანქანებს რო თავი დავანებოთ, რატომ ღათ ეს მანქანები ქრება და ნაღდათ არ ვიცი რატომ. I don't know. და მოდით და ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. შევიდეთ ობჯექტ სპუნებში, სპუნერში მიმოვიდეთ და მაგითაც ჩავწეოთ 3. ნაძვისხე, დავაი. ნაძვისხეები უნდა დაუდგა და ნაძვისხე რას იძლევს. გადავა მართლა ნაძვისხი არის. What? გილოცავთ ყველას ახალხანს. Опа, модис ხალხო მატარებელი, ნაძვისხის წინა აღმდეგ, ნახოთ რა მოხდება. ნაძვისხი გააჩერებს თუ არა მატარებელს? ნაძვისხი, საინტერესოა ძალიან. Ну ნაძვისხი რა, ნაძვი არ არის, ანუ რეალური ნაძვი არის, რაღაცა რკინის კონსტრუქცია არის. Давай, ნახოთ აბა, ნახოთ რა მოხდება, საინტერესოა ძალიან. Давай. Гай. მოგი ნაძვისხი მარ გაამართლა და ეხა ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩანაფიქრი რომელიც მქონდა მე და რომელიც ყოველთვის მინდოდა რომ მეცადა და საინტერესო იქნება რა მოხდება. რამპი ხალხო, ტრამპლინი, ძალიან საინტერესოა პროსტა რას უძოს მატარებელს. აი ძალიან საინტერესოა. აი დაახლოებით აი ესეთი ტრამპლინი დავაყენოთ. აი ხო კარგად დგას. Yes, კარგად დგას, შვენი ურად დგას. გამოვიდეთ ახლა ეგ პატარა მანქანა აყენია. ნახეთ რა მხელა ტრამპლინია, შეხედეთ. ეხა ეს მანქანა გავიყვანოთ. Ну ცოტა დალეწილი კი, მაგრამ არა უშვს. ნახოთ ღირს. და ნახოთ რა მოხდება. ეხა აი მანქანით რომ ამ ტრამპლინზე ახვდებით. და მეორე ნახოთ რას უძავს ეს რაღაცა მატარებელს. ოპა.
Opar, drr, ha. Davay. Anu, achtam aro, shesaz lebelia, modi tek davazutot. So, achtam ich tema ari, mosa, anu, chau lebrui tema ara, mankan achteba. Davay odot echa matarebel, dav nachot, ayu nachot, zalnien sa intereso ikneba ramochteba, rodisats matarebeli, daijacheba ramps, tramplings, da matarebeli modi, sogos kedaut. Davay, ramochteba. Ramochteba, uachlodema matarebeli, chuen tramplings. Ide იგივე რაღაც ამოხდა. ჯანდება. არ ვიცი, წარმოგდგენა არ მაქვს ესეთი რაღაცა, რატო ხდება ყოველ წამ წუთას, როცა მე აი ამ რაღაცას ვაკეთებ, მაგრამ ესე ხდება. რატო არ ვიცი. აი არ ვიცი, ხო შეიძლება რომ უბრალოდ დაეჯახო ამ ტრამპლინს და რაღაცა გააკეთო, მაგრამ არა, არ უნდა, არა. ტრამპ, ანუ ტრამპლინზე არ ხდება, ტრამპლინში გადის და რატო არ ვიცი. წარმოგდგენა. მოდით მეგობრებო, გამომდინარე იქიდან რომ ძალიან ბევრი რაღაცა ვცადეთ მატარებლის წინააღმდეგ, გაუცებათ დალაიქეთ ეს ვიდეო და 15 ლაიქს ახალი ეპიზოდი აუცილებლად გამოვა. ამ თამაშის ასე ვთქვათ, ანუ ესეთი თამაშის მატარებლის წინააღმდეგ დაბრკოლებების. ასე რომ დალაიქეთ ეს ვიდეო, არხის გამოიწერეთ, ზარზეთ და მორიგი საინტერესო ვიდეოები არ გამოგჩეთ, მე კი მომავალ, არ ვიცი როგორ ვიდეოში ხვდებით. ახლა